პირველი სიტყვა ალბათ ყველაზე დასამახსოვრებელი იყო ჩემი სახელის შემოკლებული ვერსია ეკო ან ერეკლე. როცა მოფერებით მოგმართავენ საპატარა ვიყავი ჩემი სახელი ალბათ ეს პირველი რომელიც ყველაზე მძაფრად მახსოვს საიდანაც ალბათ აი დაიწყო ათვლის წერტილი და დამოკიდებულება სიტყვებთან როგორც სოციალურ ორგანიზმთან. როცა მე მძინავს იყავით ფრთხილი შვიდად იძინონ ტბაში ნავებმა. წაიღონ ჩემი მართალი ძილი უცხო ქალაქის თვითმფრინავებმა. გალაკტიონი არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი პოეტი. ეს დღეს შაბლონურად იქცა ვიღაცეებისთვის, მაგრამ მე ამ პოეტის მიმართ ბავშვობიდან დიდი განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს და თვითონ სიტყვას გალაკტიონი და გალაქტიკას ერთი ფუძი აქვს და ეს შემთხვევითი არ არის. გალაკტიონი არის თავისი მნიშვნელობით როგორც ქართული ასევე მსოფლიო პოეზიის ნაწილი. ხოლო ტექსტს რაც შეეხება შიშინს, ეს გალაკტიონს შეეძლო თავი ამოეწურა, მაგრამ თავი არის და ამის გამო მოიკლა თავი. სამამისად ჩემთვის მოხდა თვითმკვლელობა, იგივე ფანჯრიდან ხტომა, ისეთივე წვრილმანი და უმნიშვნელოა როგორც ჭოკით ხტომა. ეს შეიძლება ბავშვობის კომპლექსია, რადგან ჩემს ოთახს ბავშვობაში რაც გარკვეული პერიოდი არ ქონდა ფანჯარა და აი ამ ოთახში მეძინა და რატომღაც ეს დაილექა ალბათ ქვეცნობიერში და შემდგომ რაღაც გარკვეულ ეტაპზე უკვე თავი იჩინა ამ შემთხვევების ჯაჭვურმა რეაქციამ, რაც პოემაში აისახა. ალბათ ფანჯრის მიმართ შიში და დამოკიდებულებაც ამით არის განპირობებული. მატარებლის ხმა ნიშნავს მინდორზე დაწოლას, მინდორზე დაწოლა ზაფხულის მოსვლას, როცა ცაში მარტო იყურები, სადაც ცელოფნის პარკი თვითფრინავზე სწრაფად მიფრინავს. ეს არის ქრისტეს სახელი იესო. ჩემთვის ქართული ენის და დამწერლობის უნიკალურობა ძალიან ბევრ რამეში გამოიხატება და ერთ-ერთი მაგალითი არის ეს სიტყვა, რომელიც ვიზუალურად გავს ჯვარს. და ქართული ენის უნიკალურობა ძალიან ბევრ რამეში მდგომარეობს. ერთ-ერთი მაგალითი არის ესეთ ფანჯარა არ არსებობს პირველ რიგში. ეს ფანჯარა არის ფანჯარა შენი შინაგანი სამყაროდან გარეგან სამყაროსთან დამაკავშირებელი. ამიტომ ნებისმიერი ფანჯარა ჩემთვის ნიშნავს კედლის მიღმა არსებულ სამყაროს, რეალობას. ტექსტებზე მუშაობა ჩემთვის აბსოლუტურად სხვა გამოცდილება და სხვა პროცესია, ვიდრე უშუალოდ მუშაობა ლექსზე. სიმღერის დროს ბევრად უფრო ლაკონური უნდა იყო, მაგრამ ლაკონურობა სამავდროულად პოეზიაც მოითხოვს. ის უნდა იყოს
ზუსტი და არაფერი ზედმეტი არ უნდა ქონდეს, არც ერთი ხმოვანი, არც ერთი ბგერა და ამით ხდება ის უნიკალური პირველ რიგში ლაკონურობით. როცა მეკითხებიან რა არის პოეზია, ახსენდება ჩემი მეზობელი, რომელიც შარშან საფხულს გარდაიცვალა. ის ამბობდა, პოეზია ეს არის სიცოცხლე და მართალიც იყო, სანამ მოკვდებოდა. აი თვით პრინავს, ეს სწრაფად მიფრინავს. დედამ არ იცის, როგორ წაიკითხოს ტველი, მაგრამ იცის, როგორ გააქროს ის. მერე ფანჯრებს კეტავს, ოთახში გაზრდილი შიშის სახლიდან რომ არ გავიდეს, სხვებმა რომ არ დაინახო, რადგან შიში მხოლოდ ოცი წლის ვიყავი, როდესაც გამოვიდა ეს წიგნი საიდუმლო სირობა, რომელსაც საზოგადოებაში ძალიან არაერთგვაროვანი რეაქცია მოყვა. მახსოვს მაშინ უნივერსიტეტის წინ, სადაც ამ წიგნის პრეზენტაცია გამართა, შეიკრიბა ჩემი ამ წიგნის მოწინააღმდეგეები და მე ხარეს იყო ხალხი, რომელიც იცავდა გამოხატვის თავისუფლებას. მათ შორის იყო ფიზიკური დაპირისპირება, ქუჩაც გადაიკეტა ამის გამო, მახსოვს წიგნები დაწვეს. უბრალოდ ეს იყო ცხოვრების ეტაპი, როდესაც ვიყავი აბსოლუტურად მარტო და ამავდროულად ვიყავი აბსოლუტურად მართალი. მართალი, იმიტომ რომ იყო მაშინ ცდელობები, მუქარებიც რაღაც ჩემი ფიზიკური ანგარიშის სწორების, მაგრამ მე ამ ყველაფერმა გამაძლიერა და მე ამ ყველაფრისთვის ზად ვიყავი თავიდანვე. ამიტომ ეს ყველაფერი ჩემში რაღაც ახალი დასაწყისი იყო, ახალი ეტაპის, როდესაც ყველაზე მეტი ძალა ვიგზენ, იმიტომ რომ როდესაც მარტო ხარ, ხარ ყველაზე მართალი და ყველაზე ძლიერი. პოეზიამ არ არის პოეზია, ერთჩვენიერ დღეს უბრალოდ გემართება. და ეს როცა გემართება, აქედან თავის დაღწევა არც თუ ისე იოლია.